სული მიმდის ერთი პატრკას მან გადმომიგნობდა რომ პატარა ოჯახი წევიდეს წინ კაცო როდემდე ვიყავ მოხუცი ქალი და როდემდე ვიყავ გაჭიბრებული. მუშაობდი, სტახანოველი ვიყავი, იმდენს ვმუშაობდი, სად არ ვაკე, რას არ ვაკეთებდი და მე არ ვიცი რა, ასე ისე მივალ მიწაში რომ ვერ ვეღისწრი სულის მოთქმა. მართალი ხართ აუცილებლად. ნარის მოусმინეთ ყოველთვის აქ მიმდინარეობაში. ნარი მაგარი გოგო. ახლა ბატონ დავითს აქვს თქვენთან სათქმელი ინფორმაცია უნდა გადმოგცეთ თბილისიდან ჩამოტანილ ამბავს მაინც სხვა ფასი აქვს, ხომ იცი? ბიჭებო, მოусმინოთ ერთი. გეგმილი აქ მოსვლა ქონდა ცოტა მოგვიანებით, აქ შტაბია გეგმავს, მოდის რომ სოფელში შევხვდეთ. 10-12 შეხვედრა მე მქონდა უკვე გურიაში, სხვადასხვა სოფლებში. და მალე დაგვიჩქარა ამ ამბავმა შეხვედრა კოჩკარში, ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით. როცა წუნებული აქ 200 მეტრი შეადგო უკვე 200 მეტრში. ბიჭებო. ოით, აგე მოусმინეთ კაცი, რაც ხარ სიახლეს იტყვის. აქედან ვერ გეიგონებ კარგად. მე ამდენას ყველა გადავგზავნეთ თემურ სალოქვაძეს მე ვარ ეგ თემურ იცოდი შენ აგვარი ხარ რო რა გადმოგზავნე? აი ყველაფერი ამდენას ჭორხივები ამოვედი და ამან კაი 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 მაგრამ იცოდე ჩვენ კოალიცია ვართ ერთი ვართ რა თემური და ის ცალკე არ გვინდა. ადრე დიდი უფლებები თვითმმართველობას არ ქონია, მაგრამ 2006 წლიდან მოყოლებული რაც ქონდა ისიც მოისპო. ხო, მთავარი პრობლემა არის, რომ თვითმმართველობა უნდა იყოს თვითმმართველობა და ივანიშვილი და მისი კოალიცია ამის დაბრუნებას აპირებს და გაცილებით მეტი უფლებები უნდა ქონდეს თვითმმართველობას, ვიდრე ადრე ჰქონდა. ადრე იყო თემს ჰქონდა მისი თვითმმართველობა. თქვენი არჩეული ადამიანი იყო აქ თემის გამგებელი. მერე ყველაფერი წაიღეს ზევით რაიონში. ახლა ოზურგეთში არის ერთი რაიონული თვითმმართველობა. რწმუნებულს არაფერი უფლებები სინამდვილეში არა აქვს. თქვენიც არ აგირჩევიათ. ცენტრიდან დანიშნეს და ნუ ახლა იმათ მიმართ არის ანგარიშმალობები.